საქართველოს ბანკმა განათლების ხელშეწყობის მიზნით ახალი საგანმანათლებლო პლატფორმა BOEM GYM შექმნა, სადაც თავმოყრილი იქნება ინფორმაციის სასტიპენდიო პროგრამებზე ონლაინ და ფიზიკურ სასწავლო სივრცეებზე სტუდენტებისა და აბიტურიენტებისთვის. ბანკმა ასევე Impact Hub თბილისთან ერთად ახალგაზრდა სოციალური მეწარმეებისთვის სპეციალური კონკურსის Social Impact Awards-ის 2019-ზე განაცხადების მიღება დაიწყო. პროექტი რამდენიმე წელია საქართველოს ბანკის დახმარებით ხორციელდება და ის ფინალისტების სოციალური მეწარმეობის საერთაშორისო სამიტზე დასწრებას და სტარტაპების განვითარებას ითვალისწინებს. რაც კი ამდენი წლის განმავლობაში ბანკს გაუკეთებია განათლების მიმართულებით, ვეცადეთ თავი მოგვეყარა ერთად და შეგვექმნა ახალი საგანმანათლებლო პლატფორმა, ვებგვერდი, სადაც ყველა დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია მიიღოს მისთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია, დაწყებული სასტიპენდიო პროგრამების, დამთავრებული კონკრეტული სასერტიფიკატო პროგრამების შესახებ. მოხარული ვართ, რომ სწორედ ამ პლატფორმაზე განთავსდა განაცხადების მიღების ლინკი, ესე ვთქვათ, Social Impact Award 2019, სადაც სწორედ სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ მიიღონ მონაწილეობა, შეახსონ აპლიკაცია, დაისახონ იდეები, მიზნები, მიიღონ პრაქტიკული გამოცდილება. Impact Hub თბილისი საქართველოს ბანკთან ერთად უკვე მესამე წელია მასპინძლობს პროგრამა Social Impact Awards. ამ ეტაპზე გაიხსნა უკვე 2019 წლის Social Impact Award-ის აპლიკაციების მიღება. პროგრამაში მონაწილეობის მიღება შეუძლია ახალგაზრდებს 18-დან 20 წლამდე. ამ პროექტმა მოგცა საშუალება, რომ მივედით ინდონეზე, რომ უკვე შეგვიძლია აი სულაც ერთ თვეში გავიდეთ ბაზარზე. ხოლო მეწარმეებს ურჩევდი, რომ გაიგონ ახალი, მიიღონ მონაწილეობა მსგავს პროექტებში, რომ უფრო დახვეწონ საკუთარი თავი, რომ იყონ მზად ეს პროექტების განსახორციელებლად.